მოგხსენებათ, ზამთარი განსაკუთრებული სეზონია სპორტსმენებისა და განსაკუთრებით თხილამურებით სრიალის მოყვარულთათვის. თუ არ ვცდები შენც მათ სიაში ხარ. ჩემი დრო დგება. ესე იგი, ცეკვებზე ცეკვოს დროა და ზამთარზე ცეკვოს დროა. ესეა. ჩვენ ახლა გავიგებთ დაგიშალა თქვენს. ჩვენ ახლა გავიგებთ, როგორ მიმდინარეობს მზადება ჩვენს ულამაზეს თეთრ კურორტებზე. ბაკურიანი, გუდაური, მესტია, გოდერძი უკვე ტურისტების მოლოდინშია. წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს მთის ტრასების სააგენტოს დირექტორს ბატონ ირაკლი ფურჭულაძეს. ბატონო ირაკლი, მოგესალმებით. გამარჯობა. შემოგვიერთდით. მადლობა სტუმრობისთვის. გვიხარია თქვენი სტუმრობა, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. ალბათ ეკო ყველაზე გამორჩეულად არის გახარებული, მაგრამ პირველ კითხვას მე დავსვამ. დავიწყოთ ბაკურიანით, რადგან როგორც ვიცი, დღეს უკვე გაიხსნა დიდველი სასრიალო არეალი, როგორ ჩაიარა გახსნამ და საერთოდ ბაკურიანის პოტენციალზე მოგვიყევით წელს. მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის, ყოველთვის მოხარული ვარ თქვენ სტუდიაში სტუმრობით. დიდველის არეალი დღეს გაიხსნა, რამოდენიმე საბაგირო, აქტივობა ბაკურიანში უკვე მაღალი არის, წინასაახალწლო პერიოდში შევდივარ და შესაბამისად ვიზიტორების რაოდენობა ყოველდღიურად იზრდება. ეხლა აქტივობა განსაკუთრებით არის სპორტსკოლებისგან, სპორტსკოლების ბავშვები არიან წარმოდგენილი ძალიან ბევრი ახალგაზრდები დიდველზე. ჩვენ რამოდენიმე დღის წინ გავხსენით ბაკურიანი და ეტაპობრივად ვცდილობთ რომ მთლიანად მოვიცვათ მთელი ბაკურიანის კოხტის პლატო გაიხსნა 20-ში და ნელ-ნელა დიდველიც გაიხსნა. კოხტის პლატო გაიხსნა 20-ში. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ვაწარმოოთ იმ რაოდენობის თოვლი, რომ ასევე კოხტის ზედა მხარეს კოხტა გორაც გავხსნათ, როგორც ეს ეგრეთ წოდებული კოხტა გორა და მთლიანად, ანუ მთელი ბაკურიანი რაც შეიძლება მალე გავხსნათ, იმიტომ რომ მომართვიანობა სოციმედიაში ძალიან მაღალია და ხვდებით, რომ წელს საკმაოდ ბევრი ვიზიტორი გვეყოლება ბაკურიანში. ესე იგი ძალიან კარგია რომ ზრუნავთ ამ ხელოვნურ გათოვლიანებასთან ერთად, ანუ ფაქტობრივად ბუნებას ეხმარებით. ბაკურიანი კარგია, მაგრამ გვაქვს კიდე სამი არაჩვეულებრივი კურორტი, ხო, ესეთი ლამაზიც, საკურორტოთა ტრანსებითაც გადასარევი და რა ხდება აი გუდაური, მესტია, გოდერძის კურორტებზე. ჩვენ დაანონსებული გვაქვს, რომ სხვა კურორტები 27 დეკემბრიდან გაიხსნება, თუმცა წელს სამწუხაროდ არ გვაძლევს ნალექი იმის საშუალებას, რომ ბოლომდე ვისაუბროთ ზუსტად რა ტრასების შესაძლებლობა გვექნება რომ გავხსნათ, თუმცა მინდა განვაცხადო, რომ საბაგიროების ნაწილში ნამდვილად ყველგან გაიხსნება საბაგირო, ეს იქნება გუდაურზე, ეს იქნება ჰაწვალზე თუ გოდერძიზე. ჩვენ ველოდებით ნალექს, რაც გვაძლევს. კითხოთ, როგორი არის პროგნოზი და როგორ ფიქრობთ, როგორი ზამთარი იქნება წელს ხოვრის და სრიალის კუთხით, თუ გაქვთ შესწავლილი, თქვათ კლიმატური პირობების და ამინდის პროგნოზის ნაწილი. ძალიან რთული არის, ანუ ამ ნაწილში საუბარი და რაღაც გადაჭრით იმის საუბარი, თუ როგორი იქნება მთლიანი სეზონი, მაგრამ ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ამ დღეების განმავლობაში გარკვეული ნალექი მოვა, ასევე უფრო მეტად იქნება დაბალი ტემპერატურა იმისთვის, რომ იქ სადაც ჩვენ გათოვლიანების ხელოვნური გათოვლიანების სისტემა გვაქვს, მეტად ვაწარმოოთ და უფრო სწრაფად ვაწარმოოთ, თუმცა ანუ ნალექის გარეშე შეუძლებელი არის, ანუ დიდი არეალების გახსნა, ჩვენ ყოველწლიურად საკმაოდ დიდი რაოდენობით ვიზიტორს მასპინძლობთ და მხოლოდ 1 და 2 ტრასის გახსნა პირიქით უფრო მეტ ნეგატივს იწვევს და ამიტომ ვფიქრობ, რომ გუდაური თან ძალიან მიხარია ის ამბავი, რომ მაგალითად გუდაური სავსეა ტურისტებით, ანუ აი ფაქტობრივად სასტუმროები აღარ არის, უცხოელი დამსვენებელი ჩამოდის რა და ჯერ ვერ სრიალებენ, მაგრამ მაინც ძალიან კმაყოფილებიანი და სვანეთიდან გამომიგზავნეს კიდე ასე ვთქვათ, ფოტო-ვიდეო მასალა, იქაც ბევრი ხალხი არის ჩასული და ძალიან კარგია ეს ამბავი. თქვენი პროგნოზით სახდება თოვლი, ძალიან ბევრი მოვა და ძალიან კარგად იქნება დარწმუნებული ვარ ეს სეზონი. მოდით ახლა როგორ მოიმზადა MTA ზამთრის სეზონისათვის რა სიახლეები გვაქვს ამ თვალსაზრისით? ჩვენ ზამთრის სეზონის მოსამზადებლად მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ან ყოველ ზამთრის სეზონს კარგად დავხდეთ, შესაბამისად აქტიური სამუშაოები მიდის არაზამთრის სეზონზე წლის განმავლობაში. ჩვენ საბაგიროები ინსპექტირებას გადის, ასევე სარემონტო სამუშაოები არის, გათოვლიანების სისტემა სჭირდება სარემონტო სამუშაოები იმისთვის, რომ არანაირი გამოწვევა და პრობლემა არ იყოს ზამთრის სეზონზე, ასევე ჩვენ თანამშრომლებს, ჩვენ გუნდს სჭირდება გადამზადება, რაც შეიძლება ეფექტურად განახორციელონ, თუმცა ტექნიკურმა სტაფმა ასევე თანამშრომლებმა ასევე მაშველებმა, ანუ ის სამუშაოები, რაც ზამთრის სეზონზე
ხვდებათ და ავიცი ეფექტურობას ყოველთვის ზრდის მომზადებით ანუ წლის განმავლობაში დახვედრილი ზამთრის სეზონი. აი როდესაც ტურისტი ჩამოდის, მით უმეტეს ახლა დასვენების პერიოდია, არ დადაგები შვებულებები და ნუ უნდა ყოველას ხო თქვა სრიალთან ერთად გართობა ბუნებრივია სხვა ღონისძიებები, ფესტივალები ან თუნდაც ის ჩემპიონატები სამთო-სათხილამურო სპორტში თუ იგეგმება, რაც სტარდება ხოლმე ტრადიციულად ჩვენთან, იმიტომ რომ რაღაცნაირად განვითარებულია ამ ხრივ ძალიან ბევრი მიმართულება. ზოგადად ჩვენ ჩემპიონატებით საერთაშორისო ღონისძიებით ვანებივრებთ წელს ამ წლევანდელ სეზონზე 22-28 თებერვალს იქნება სვანეთში კერძოდ 10-ზე ფრირაიდის მსოფლიო ტური, რომელიც არის უმაღლესი კატეგორიის შეჯიბრება. ჩვენ წელს უკვე მესამეზე აუცილებლად რა თქმა უნდა სვანეთში ანუ 26 წელს ჩავატარებთ უკვე მესამე სერიას, აქამდე ორი წარმატებული სერია ჰქონდა გასულ სეზონზე და აქტივობა საკმაოდ მაღალი არის წელს ტურიზმის ადმინისტრაცია ჩართულობით ასევე გემოფესტი იქნება ამ პერიოდში და ეს კიდევ უფრო მეტად განწყობა სხვანაირ განწყობას ხდის უფრო მეტად სვანეთის პოტენციალს ანახებს ანუ არა მარტო ადგილობრივ ტურისტს არამედ მთელ მსოფლიოს და მინდა ვთქვა რომ საუკეთესო რაიდერები ჩამოდიან ამ ჩემპიონატზე პირდაპირ რაიდერები ქვიათ 50-ზე მეტი და მათი სოცმედიით კიდევ უფრო მეტად ხდება არა მხოლოდ სპორტული ნაწილი, არამედ კულტურული ნაწილის გაზიარება მთელი მსოფლიოს ფარგლებში. ხოთეშორის ბოდიში მარიკა, ის ხოთეშორის რაიდერები რადგან აღნიშნეთ, აქ ვიტყვი რომ ეს ჩემპიონატი ტარდება და ისე კიდე აი ევროპიდან მე ვიცნობ რამდენიმე ჩემი მეგობრები სპეციალურად მოდიან 10 დღე ეს ფრირაიდერები, რომ კონკრეტულად სვანეთში ისრიალონ თან დადიან მთელ მსოფლიოში აი ყველგან. ქართულად გითხარ ეს ფრირაიდერი რა არის? ნახე თავისუფალი ხო აი ეხლა შენ უყურებ კრმაზე, ეკრანზე თავისუფალი სტილით სრიალი დაშვება ტრასების გარეშე და გაუყვალა გზაზე. ნუ ძალიან გრძელი სახელია და ასე ქვია მათ რატომღაც. და სულ აღნიშნავენ რომ ესე იგი სვანეთისა ეს მათი მიმართულება სვანეთში გამორჩეული არის და სხვათა შორის მე ისიც ვიცი რომ ჩატარდა რაღაც დიდი კვლევა და ამიერკავკასიაში ყველაზე კარგი ხარისხის თოვლი მოდის სვანეთში. აი ესეთი დასტურიც არის ოფიციალურად დადასტურებული. მოდიან და სრიალებენ. უსაფრთხოების საკითხი აუცილებლად ვთქვათ, იმ ადამიანებმა ვინც თავისუფალი სტილით სრიალებენ, იციან რა თქმა უნდა თავიანთი თავლის მიხედვაც მოვლაც და უსაფრთხოებაც, მაგრამ აი ტრასებზე რა ვითარება არის, უსაფრთხოების კუთხით თუ იგეგმება კიდევ უფრო გამკაცრება რეგულაციების, კიდევ უფრო მეტი კონტროლი ნასვამი მოსრიალეების, რომლებიც ძალიან ხშირად საფრთხის შემქმნელები არიან სხვა მოსრიალეებისთვის და აი ამ ნაწილზე როგორი სეზონი გველოდება რო გითხრათ და როგორი მზადება. კი ბატონო, სეზონზე აუცილებელი არის კონტროლი მთაზე, იმიტომ რომ რაღაც გარკვეული ექსესები, გარკვეული შემთხვევები რო არ მოხდეს, ამაში ყველაზე მეტად ჩართული არის სკიპატრული, რომელიც წარმოდგენილი არის მთაზე წელს საკმაოდ აქტიურად იქნებიან წარმოდგენილი, არაერთი კომუნიკაცია იყო მათთან სეზონის დაწყებამდე, არაერთი ანალიზი გააკეთეს მათ ჩვენთან ერთად თუ როგორი რა რაოდენობით როგორ უნდა განლაგდნენ მთაზე, განსაკუთრებით გუდაოში და განსაკუთრებით ბაკურიანში საკმაოდ დიდი ოდენობა იმისთვის, რომ კონტროლი იყოს. შემდგომში ჩვენი გუნდიც, რომელიც მაშველები არიან და საზღვაო მაშველები უსაფრთხოების ნაწილში ერთვებიან, არა მარტო ტრასებზე, არამედ ტრასების გარეთაც გვიწევს ხოლმე მუშაობა, იმიტომ გარკვეული შემთხვევები არის ზამთრის სეზონზე, ზუსტად ფრირაიდმაც მოიტანა ის, რომ გაუყვალო თოვლში ბევრი გადადის. თან სნოუბორდისტები სულ ცდებიან ამ ოფიციალურ ასე ვთქვათ ტრასებს და გადიან რა თქმა უნდა მიბაძონ ფრირაიდერებს, თვითონ რა შეუძლიათ. არამარკირებული ტრასებიდან გადასვლა ძალიან პოპულარული არის ყველა ქვეყანაში, განსაკუთრებით როდესაც გაძლევს ანუ ეს არეალები ამის საშუალებას და პოპულარობის სარგებლობს, თუმცა მაქსიმალურად მათაც უნდა გაითვალისწინონ ჩვენი ნიშნები, მინიშნებები, რომ საზღვაო ნაწილში, საზღვაო ზონებში არ შევიდნენ და ასე შემდეგ. თუმცა საზღვაო ნაწილზეც კონტროლი გვაქვს მაქსიმალურად და ესეც ერთ-ერთი უსაფრთხოების ნაწილია გუდაურში და სვანეთში და კონკრეტულად 10-ზე ჩვენ საზღვაო მიმართულებით ძალიან ბევრი და კარგი ნაბიჯი გვაქვს გადადგმული იმისთვის, რომ
ფაქტობრივად მთელ არეალებზე განვახორციელოთ საზღვაო კონტროლი. მოკლედ ის დარჩენია ბუნებას, რომ თოვლი გამოუშვას ჩვენთან, საქართველოს მზად არის ტურისტების მისაღებად, არა მხოლოდ ტურისტების, საქართველოში ძალიან პოპულარულია მთის კურორტების და სათხილამურო სპორტი ზოგადად და მოკლედ ყველა ის ადამიანი, ვინც აი ამ სპორტით არის დაკავებული, ელოდება ამ ამბავს საქართველოში, ველოდებით, ხო? კი ბატონო. მადლობა უღრმესი მადლობა